Metzretvet, Hamas Ginturis, Sastik, Imklobidanda, Pasuka, Utsemelik, Itrebi, Ojaksagam, Zebo, Utsrebebe, Amdrom, Devereubnebian, Vinarian, Occupante, Biromlebmats, Orietas Ratelis, Russet, Sakartolos, Omis, Veterani, Gansak, Utrebulis, Sastik, Mokles, Ginturebi, Sakartolos, Tarobas, Tagamuzebas, Undoblobas, Utshadeben, Matimediak from Sakmeze, Cheshmaridebas, Strasbourg, Sassamar, Hoda against Kirgia Halkatsiguir, Stebat, Hemistet, Alevich, Birda Pirater, Shigirgi, Rasa Ambobs, Tamas Ginturis, Ojahi, როგორია საგამოძიებო უცხების პასუხი. Natia, პირველ რიგში გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაუბრუნა ავტომობილი თამაზ გინტურის ოჯახს ის მანქანა, სადაც ჩაცხრილეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომის მონაწილე. Თამაზ გინტურის ძმამ დათვალა და დაადგინა, რომ სულ მცირე 36 ტყვია აქვს მოხვედრილი ავტომობილს. Ჩვენ ბუნებრივია დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, სადაც ვიკითხეთ, რა ეტაპზე არის გამოძიება. Გომელაურის უწყებაში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ჯერჯერობით მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და ამ ეტაპზე დეტალებზე ვერ ისაუბრებენ. Ოჯახმა კი გამოძიების და მკვლელი ოკუპანტების დასჯის იმედი დაკარგა. Როგორც თამაზ გინტურის ძმა აცხადებს, საკმარისზე მეტი დრო არის გასული, თუმცა ოფიციალურად მათთვის ამ დრომდე ისიც კი არ არის ცნობილი, თუ ვინ არიან მკვლელი ოკუპანტები, ის ადამიანები, რომლებმაც მისი ძმა განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს. Თამაზ გინტურის ძმის თქმით, ახლა ერთადერთი იმედი დარჩა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო და სწორედ ამ სასამართლოში გასაგზავნ სარჩელს არასამთავრობო ორგანიზაციის დახმარებით ამზადებენ. Არის რუსული თავრობა, რუსეთს პასუხს არ მოთხოვენ და პირიქით რუსები რასაც დაავალებენ ჩვენ თავრობას აკეთებენ იმას. ჩემი ძმის საქმე დამთავრებულია, ძიება ყველაფერი და გავგზავნოთ სტრასბურგში. იქნებს სტრასბურგი დაგვეხმაროს, გაგვაგებინოს, ვინ იყვნენ ჩემი ძმის მკვლელები, რაზე მოკლეს, რა უნდოდათ, წეეყვანათ, როგორ ცხები, გადაეხადა ჯარიმა და გამოერთო. Ამ თავრობის არანაირი იმედი არ აქვს. Ერთი იმედი მაქვს სტრასბურგისა და მეორე 26 ოქტომბრისა. Იცოდნენ ჩემი ძმა გმირი იყო, ომის ვეტერანი იყო, სპეცნაზში მუშაობდა და აფხაზეთის ომში ნაომარი, ცხინვალის ომში ნაომარი და ყველა მიცოდა ვინ იყო, გადაცემული ჰქონდა ძმა. Იქ სხვებიც იყვნენ ჩემი ძმის გვერდზე და რატო ისინი არ დახოცეს, რატო არ წაიყვანეს. Უნდოდათ ჩემი ძმის მოკვლა და მოკვლეს, როგორც უნდოდათ. Თამაზ გინტურის ოჯახის ინტერესებს იცავს არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი, რომელსაც ცოტა ხნის წინ გადაეცა საქმის მასანები, საიდანაც დგინდება, რომ სახელმწიფოს ჰყავს იდენტიფიცირებული სავარაუდო მკვლელები, ის ადამიანები, რომლებმაც ჩაცხრილეს სოფელ კირბალში 58 წლის მამაკაცი. Როგორც ადვოკატი ამბობს, საქართველოს აქვს ბერკეტი, რომ მიმართოს საქმესთან დაკავშირებით ინტერპოლს, რათა მოხდეს სავარაუდო მკვლელების საერთაშორისო წითელი ცირკულარით ძებნა, თუმცა ჯერჯერობით ეს ნაბიჯები არ არის გადადგმული და ადვოკატის თქმით საქმე არის გაჭიანურებული, თუმცა ჯერჯერობით არასამთავრობო ორგანიზაცია ელოდება სახელმწიფო თუ რა ნაბიჯებს გადადგავს ამ საქმესთან დაკავშირებით და ამის შემდეგ თუ არ იქნება საკმარისი ქმედებები განხორციელებული, უკვე საჩივარი გაიგზავნება სტრასბურგის სასამართლოში. Ველოდებით გარკვეული ექსპერტიზების დასკვნას და შემაჯამებელ, ასე ვთქვათ, სრულყოფილ დოკუმენტაციას, თუმცა ჩემი სუბიექტური პოზიცია არის, რომ საკმაოდ დიდი დრო გავიდა და ეს ხელოვნურად იწელება ხოლმე ეს დრო. გამოკვეთილნი არიან რამდენიმე პირი, რუს ეთნიკურად რუსი ჯარისკაცები და ჩემი შეფასება არის, რომ ამ ადამიანების მიმართ შეიძლებოდა ამ მათი იდენტიფიცირება და მათზე ბრალის წაყენება და შემდგომ ინტერპოლზე გადაცემა. Ამ წუთის მდგომარეობით ჩემი ინფორმაციით ასეთი არ მომხდარა. თუ კი მაგალითად სექტემბრისთვის, ოქტომბრისთვის ასეთი წარმოება სახელმწიფოს მხრიდან იქნება დაწყებული, მაშინ ჩვენის მხრიდან სტრასბურგში საქმის წაღების, ასე ვთქვათ, აუცილებლობა არ იქნება, ჩაითვლება, რომ სახელმწიფომ თავისი მაქსიმუმი გააკეთა.
საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომის მონაწილე განსაკუთრებული სისასტიკით გასული წლის 6 ნოემბერს მოკლეს იმ დროს, როდესაც ის სოფლის სალოცავის მოსალოცად იმყოფებოდა. ამ საქმეზე ჯერჯერობით კონკრეტულ პასუხს ვერ გვეუბნებიან საგამოძიებო უწყებები, თუ რა ეტაპზე არის გამოძიება და მოხდება თუ არა სავარაუდო მკვლელებისთვის ბრალის წარდგენა. მას შემდეგ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გრძელდება მშვიდობიანი მოქალაქეების ტერორი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან. ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ სულ უფრო ხდება ვითარების და ურთიერთობების დათბობა საქართველოსა და რუსეთის მთავრობებს შორის. სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ საოკუპაციო რეჟიმის მიერ გატაცებული რამაზ ბეღელურისთვის მოხდა ეგრეთ წოდებული განაჩენის გამოტანა ცხინვალის ციხეში და მას საოკუპაციო ძალამ 8 თვიანი პატიმრობა მიუსაჯა გამოგონილი ბრალდების ფონზე. რამაზ ბეღელური გახლავთ მამაკაცი, რომელიც არის განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაში და ამაზე საუბრობს მისი ოჯახი. მას ჯანმრთელობის მძიმე პრობლემები აქვს და ოჯახი დახმარებას ითხოვს.